სასტუმრო კომპლექსი უნდა აშენდეს. სად განთავსდება ახალი ობიექტი და როდის შეემატება ბათუმს კიდევ ერთი ბრენდი? ნათია ლომაძე განაგრძობს თემას დროს ეთერში. ნათია, გისმენთ. დიახ, ნათია, ახალი სასტუმრო 2015 წელს აშენდება. ხუთვარსკვლავიანი სასტუმრო ის კარტონის ბრენდისა. მისი მშენებლობა უნდა დაიწყოს 2011 წლის 1 მაისამდე და უნდა დასრულდეს ფასადის კარკასზე მუშაობა უნდა დასრულდეს 2014 წლის 1 მაისამდე. ის განთავსდება ზღვისპირა პარკში, ბათუმის ზღვისპირა პარკში, კონკრეტულად კი ძველი ბულვარის ტერიტორიაზე. დღეს ჩვენ ვესაუბრეთ აჭარის ეკონომიკის მინისტრს ვაჟა ბოლქვაძის განცხადებით, უახლოეს პერიოდში დაიწყება მშენებლობა, რადგან სახელმწიფოსა და ინვესტორს შორის უკვე გაფორმდა ხელშეკრულება და განისაზღვრა კონკრეტული ვადები. შენებლობაზე სასტუმრო იქნება ხუთვარსკვლავიანი, ოპერირებას გაუწევს სასტუმრო ქსელი რიც კარტონი, იქნება 50-დან 60 სართულამდე, სადაც განთავსდება დაახლოებით 350 სასტუმრო ნომერი. დაახლოებით ინვესტიციის მოცულობა 250 მილიონზე დოლარზე მეტი იქნება და ფაქტურად 1000 სამუშაო ადგილზე მეტი შეიქმნება აღნიშნულ სასტუმროში. ახალი სასტუმროს მართვას საერთაშორისო ქსელი, სასტუმროთა ქსელი კარტონი განახორციელებს. ეს არის კომპანიის, საერთაშორისო კომპანიის პირველი მასშტაბური პროექტი საქართველოში და როგორც ამბობენ, ანალოგი მას საქართველოში არ ექნება. ეს იქნება 60 სართულიანი შენობა, რომელიც იქნება ვიზუალურად გამორჩეული და ინფრასტრუქტურის ნაწილი განთავსდება მიწის ქვეშ. ეს იქნება ბათუმის ბულვარში, როგორც უკვე გითხარით და მასში განსაკუთრებული და გამორჩეული ინფრასტრუქტურა ექნება მას. მაღალი შენობა იქნება არა მარტო ბათუმისთვის, არამედ მთლიანად საქართველოსთვის. დაახლოებით მეტი იქნება, ვიდრე 200 მეტრი. განთავსდება ძირითადად სასტუმრო ნომრები, ასევე იქნება სხვადასხვა ვთქვათ გასართობი კომპლექსები. და ეს ყველაფერი ნუ კარგად დაჯდება, თვითონ არის ქალაქის ცენტრალურ ნაწილში, მოგესალმებით, ბულვარის ტერიტორიაზე. სასტუმროთ მშენებლობის მნიშვნელობაზე საუბრობენ ექსპერტებიც. ისინი აცხადებენ, რომ აჭარაში რეგიონში ტურიზმის განვითარებასთან ერთად ვითარდება სასტუმროთა ქსელებიც. ეს არის ამავდროულად ქალაქი ხდება სხვადასხვა საქმიანი შეხვედრების ადგილად, რაც საჭიროებას ქმნის იმისას, რომ რეგიონში არსებობდეს სხვადასხვა მაღალი კლასის სასტუმროები. სასტუმროების მოზღაობა აჭარის ავტონომიურ რესპუბლიკაში ძირითადად ორ რამეს უკავშირდება. ერთი ის, რომ რეგიონი როგორც ტურისტული თვალსაზრისით იზრდება და ვითარდება და მეორე არის ის, რომ ის სულ უფრო მეტად იქცა სხვადასხვა საქმიანი შეხვედრების ადგილად, სხვადასხვა კულტურული გასართობი ღონისძიებების ადგილად და მოთხოვნა იზრდება იქ სასტუმროებზე და დასვენებითი და გართობითი ტიპის ობიექტებზე. სასტუმროთა მშენებლობას ქართულ-თურქული კომპანია ბიჯი ჯორჯია განახორციელებს. კომპანია საკმაოდ სოლიდური თანხის დაბანდებას აპირებს. ინვესტიციის რაოდენობა შეადგენს 50 მილიონ დოლარს, ხოლო დასაქმებულთა რიცხვი დაახლოებით 1000-მდე იქნება. მათ პირობებში განსაზღვრულია ხელშეკრულებაში, რომ მათი 90% უნდა იყოს ადგილობრივი.